უკაცრავად ფეხები აწიეთ რა. რა ფეხები, ქალო? თავს ძლის ავწევ. ხო მართლა, გუშინ რომ მირეკავდით. თქვენც გირეკავდით? ვაიმე რა კარგია რომ არ მიპასუხეთ. ეტყობა ზარი გამომეშვა. არა, გიპასუხეთ. ვაიმე. მერე? მერე არაფერი, რაღაცებს მიყვებოდი. ხო მართლა, ბოლოს რა ქნა იმ ჭიტლაყის გამგებელმა იპოვა ის გვიცი? რა გვიცი? ძუძუს ნაჩუქარი. ვაიმე. ისა დღეს თავისუფალი ხარ. დაანებე ყველა საქმეს თავი და დაისვენე. ნუ დები, რას ნიშნავს? ჰა? გუშინ რო გიგზავნიდი ვერიონის ტიტველ სურათებს წაშალე, ეგა გაიგე? ჩემთვის არაფერი გამოგიგზავნია. ის ბიჭი ვინ იყო გუშინ ფოტოებს რომ იყლიდით? ვაიმე.